Ჯგირფასო მეგობრებო, მოგესალმებით. სამედიცინო ტელეკომპანია პულსის მრავალფეროვან პალიტრას დღეს დაემატება კიდევ ერთი მიმართულება საუბრები მეცნიერების თაობაზე. დღევანდელ ლექციას ასახვია საუბრები სამედიცინო მეცნიერების თაობაზე. მეცნიერება ადამიანის მოღვაწეობის, კულტურის ერთ-ერთი ყველაზე უფრო საინტერესო და მნიშვნელოვანი მდგენელია. ჩვენ შევეცადოთ თანდათანობით, მაგალითების მოხმობით, კიდევ ერთხელ გავიხსენოთ თუ რა არის მეცნიერება, რა არის სამეცნიერო კვლევა, რა არის აღიარებული სამეცნიერო შედეგი და ასე შემდგომ. მეცნიერებასთან პირველად მიახლებულს ეუფლება ის განცდა, რომელიც გალაქტიონ ტაბიძეს ჰეგელისადმი, სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი მეცნიერისადმი მიძღვნილ ლექსშია გამოთქმული. დიდ სინათლეში, ამბობს ჰეგელი, დიდი სინათლის ცისფერ ბადეში, ისე ცოტაა გასაგებელი, როგორც რომ სუნთლად სიწყვდიადეში. დავიწყოთ. რა არის მეცნიერება? მეცნიერება განიმარტება როგორც დაკვირვებისა და ექსპერიმენტის გზით მიღებული სისტემური ცოდნა სამყაროს შესახებ, ანუ ჩვენ სირგლივ არსებული ფაქტებისა და მოვლენების შესახებ. ჩავთვალოთ, რომ ეს არის პირველი განმარტება, იმიტომ რომ ამ განმარტებას დღევანდელი ლექციის განმავლობაში ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით. სამეცნიერო კვლევა ამ ტერმინის ფართო მნიშვნელობით მოიცავს მონაცემების, ინფორმაციისა და ფაქტების სისტემურ შეგროვებას ცოდნის განვითარების მიზნით. აი, ორი დებულება ვთქვით და ამ ორივე დებულებაში ფართედ იყო გამოყენებული ტერმინები: მეცნიერება, კვლევა, მონაცემი, ინფორმაცია, შეგროვება, ცოდნა და აღმოჩნდა, რომ მეცნიერების განმარტება და ამ საკითხზე მსჯელობა ამ ტერმინების ურთიერთმიმართების გარკვევის გარეშე ძალიან ძნელია. დაუბრუნდეთ საწყის კითხვას: რა არის მეცნიერება? როდესაც ლოგიკურ გრაფს ვაწყობ ამის თაობაზე, ჩემთვის გასაგები ხდება, რომ მეცნიერებას ვერ განმარტავ თუ არ ვთქვით რა არის ცოდნა. მაგრამ ცოდნის განმარტებას თავისთავად ხდება ძნელი, თუ არ განმარტეთ რა არის მონაცემები, რა არის ინფორმაცია. მონაცემები, ეს არის არაორგანიზებული, დაუმუშავებელი, დისკრეტული ფაქტებისა და მოვლენების ნაკრები. ინფორმაცია კი არის მონაცემთა ისეთი აგრეგაცია, რომელიც იძლევა გადაწყვეტილების მიღების საშუალებას. ცოდნა ისევე გამომდინარეობს ინფორმაციიდან, როგორც ინფორმაცია გამომდინარეობს მონაცემიდან. მონაცემები შეიძლება წარმოდგენილი იქნას ისეთი ცალკეული სიმბოლოების, ფრაზების, მოვლენების, ფაქტების სახით, რომელსაც არ აქვს ან შეიძლება არ ქონდეს დამოუკიდებელი მნიშვნელობა. ამასთანავე მონაცემები შეიძლება იყოს და როგორც წესი არის რაოდენობრივად და თვისებრივად, ანუ ხარისხობრივად გაზომვადი, ანუ შეფასებადი. მოდი ასეთი განმარტებაც არსებობს და ამასაც მოგახსენებთ. ინფორმაცია არის სასარგებლოდ გადამუშავებული მონაცემები. ცოდნა, ეს არის ინფორმაციის სისტემატიზაციის და კლასიფიკაციის შედეგად მიღებული სინამდვილის ადეკვატური ხატი, რომლის ჭეშმარიტებად შემოცმებულია პრაქტიკით და დადასტურებულია ლოგიკურად. ნახეთ, ცოდნა უნდა იყოს ჭეშმარიტი, ადეკვატური ხატი, რომლის ნამდვილობაც, რომლის ჭეშმარიტობაც უნდა შემოწმდეს პრაქტიკით ან ლოგიკით. სხვა შორის არ შეიძლება არ გავიხსენოთ აქ აინშტაინის ცნობილი ფრაზა, რომ ცოდნა ეს არის გამოცდილება, სხვა ყველაფერი ინფორმაციაა. იმიტომ რომ როცა ვამბობთ, რომ ჭეშმარიტების კრიტერიუმი ეს არის პრაქტიკა, ჭეშმარიტების კრიტერიუმი ეს არის გამოცდილება და ცოდნის ჭეშმარიტობა შემოწმებული უნდა იყოს პრაქტიკით, მაშინ აინშტაინის ეს ფრაზა პირდაპირ შეიძლება დარჩეს სანიმუშო ფრაზად, სამადიდო ფრაზად. ცოდნა არის გამოცდილება, სხვა ყველაფერი არის ინფორმაცია. ცოდნა
ადამიანის ცნობიერებაში არსებობს, ესეც მნიშვნელოვანია, წარმოდგენების, ცნებების, მსჯელობებისა და თეორიების სახით. ესე იგი, ჩვენ შევეცადეთ გაგვევლო ასეთი საფეხური: ინფორმაცია და ცოდნა. ცოდნის მაღალი საფეხური, ეს არის გაცნობიერებული ცოდნა. გაცნობიერებულია ისეთი ცოდნა, რომელიც მზად არის სხვისთვის გადასაცემად. ეს კი წარმოადგენს მზაობას ახალი ცოდნის შექმნისათვის. და აი ეს ფრაზა, ახალი ცოდნის შექმნა, დავიხსენოთ და გვერდზე გადავდოთ, იმიტომ რომ ამას კიდევ უნდა დაუბრუნდეთ. ერარქიაში მონაცემები, ინფორმაცია, ცოდნა, გაცნობიერება არის ასეთი დებულება: სიბრძნე. სულ მეგონა რომ სიბრძნე ეს იყო დიდი ცოდნა, უკიდეგანო ცოდნა რაღაც მოვლენის თაობაზე, საექსპერტო ცოდნა. ამ დროს განმარტება გვეუბნება და ეს ძალიან საინტერესო განმარტება, რომ სიბრძნეს გახლავთ ერთობლიობა, შეფასებადი გაცნობიერების, ფილოსოფიური განსჯის უნარის, კრიტიკული აზროვნების, ანუ რა არის სწორი, რა არის მცდარი, რა არის კარგი, რა არის ცუდი და გამოცდილების. ოღონდ ეს ყველაფერი უნდა ეფუძნებოდეს მაღალ ეთიკას, მაღალ მორალურ პრინციპებს. აი ამ წინადადების კარგად გაცნობიერებამ მიგუყანა საოცარ დასკვნამდე: არაეთიკური, არამორალური მცოდნე ვერ გახდება ბრძენი. ბრძენთან ეს დიდი ცოდნა, ეს მისი დიდი ფილოსოფიური განსჯის უნარი, მისი კრიტიკული აზროვნება, მისი გაცნობიერებული ცოდნა, ყოველივე ეს უნდა ეფუძნებოდეს მაღალ ეთიკას, ანუ მაღალ მორალურ პრინციპებს. აი ეს სქემა, მინდა რომ აჩვენოთ ტელემაყურებლებს, ასახავს კავშირს გაცნობიერების ხარისხსა და სიბრძნეს შორის. პირველად ჩვენ გაცნობიერების საწყის ეტაპზე, როცა რაღაცები ვიცით, ვაცნობიერებთ ამ სხვადასხვა ცოდნების კავშირებს. გაცნობიერების უფრო მაღალი დონეა, როცა ნიმუშის ტიპის გაცნობიერება, ამოცნობა, იდენტიფიკაცია შეგვიძლია. ხოლო ყველაზე მაღალი, ეს არის განზოგადებული ტიპი გაცნობიერებისა, როცა შეგვიძლია გაცნობიერება პრინციპის. აი სიბრძნე, ეს არის გაცნობიერებული ცოდნის ის დონე, როცა შეგვიძლია პრინციპის გაცნობიერება. ოღონდ ეს ყველაფერი დაფუძნებული მაღალ ეთიკაზე და მაღალ მორალზე. ჩანართის სახით გავაკეთოთ განმარტება, თუ რა არის მორალი. მორალის ქართული შესატყვისი არის სიტყვა ზნეობა. იმ წესების, ნორმების ერთობლიობა, რომლებიც განსაზღვრავს ადამიანთა ურთიერ დამოკიდებულებასა და ქცევას ამა თუ იმ საზოგადოებაში, ეს არის მორალი. მორალის სხვანაირად რო ვთქვათ, ეს არის ქცევის ნორმები, რომელსაც ადამიანი ემორჩილება საკუთარი შეგნებით, თავისუფალი ნებით და არა იძულებით ან დაინტერესებით. ბევრი განმარტებით მორალი და ეთიკა ერთი და იგივეა. ზოგი განმარტებით ეთიკა, ეს არის მეცნიერება მორალის შესახებ. არის სხვა განმარტებები, რომლებიც პოულობენ განსხვავებას მორალსა და ეთიკას შორის. მორალი სამართლისაგან განსხვავდება იმით, რომ ყოველი ადამიანის მიერ ზნეობრივი მოთხოვნების შესრულება კონტროლდება ყველას მიერ, მთელი საზოგადოების მიერ. ამასთანავე, ამა თუ იმ ადამიანის ავტორიტეტი არ უკავშირდება ოფიციალურ უფლება მოსილებას. ეთიკა, გითხარით, ორი დამოკიდებულება ეთიკის განმარტების მიმართ, ასე შეიძლება შეჯამდეს, წარმოადგენს მორალური პრინციპების ერთიანობას, რომელიც წარმართავს ადამიანის პიროვნების ქცევასა და მოქმედებას. და ნახეთ, აი ეს ძალიან საინტერესო ფრაზა, რომელიც შემდგომ კვლავ მეცნიერებას რომ მიუბრუნდებით, ძალიან დაგჭირდება. ეთიკა ის ერთადერთი რამა, რამაც შეიძლება გვაიძულოს ვიმოქმედოთ საკუთარი ბუნების საწინააღმდეგოდ, საკუთარი სურვილის საწინააღმდეგოდ, სინდისის კარნახით. ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი ფილოსოფოსი ემანუელ კანტი გვიტუებს ასეთ სენტენციას: ორი რამ მაოცებს ამ ქვეყნად: ვარსკვლავებით მოჭედილი ცა ჩემს თავზე და მორალური კანონი ჩემში. ჩვენ შეიძლება ბევრი განმარტება მოვიძიოთ მორალისა და ეთიკისა, მაგრამ მისი შინაგანი ღვთაებრივი ბუნების ახსნა ძალიან რთულია. ამიტომაც მისი ახსნა შეადარა კანტმა, აი ამ სამყაროს ვარსკვლავებით მოჭედილი
ცის ამოცნობას ორი რამ მოაცავს ამ ქვეყნად, ვარსკვლავებით მოჭედილი საჭამს თავზე და მორალური კანონი ჩემში. სვლა ცოდნისაკენ და სიბრძნისაკენ გადის სწავლაზე. სწავლასა ორი მხარე. სწავლება მასწავლებელი ასწავლის და დასწავლა მოსწავლე სწავლობს. დავიხსოვოთ რომ სწავლებაც და დასწავლაც ორთავე სწავლებადია და რახან სწავლებადია, ამიტომ ცოდნა მიღწევადია. შევთანხმდეთ, ჩვენი ცოდნა უნდა მიიწევდეს სიბრძნისგან. სიბრძნე არ არსებობს მაღალი მორალის ეთიკის გარეშე, ამიტომ ცოდნა უნდა იყოს ეთიკური და მეცნიერებაც უნდა ეფუძნებოდეს ეთიკას. ახლა მოუბრუნდეთ უკან იმას, რითაც დაიწყეთ და ვთქვათ, რა არის მეცნიერება? მეცნიერება ეს არის ახალი ცოდნის შექმნა. ახლა მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო მეცნიერებისა და კვლევის ურთიერთმიმართებაზე. ახლა ხან გავმართეთ, რომ მეცნიერება ეს არის ახალი ცოდნის შექმნა. მეცნიერება როგორც ფენომენი, ეს ემსახურება ახალი ცოდნის განვითარებას და ახალი ნაბიჯის გადადგმას სიბრძნისაკენ. კვლევა ეს არის მეცნიერების ინსტრუმენტი, დამყარებული ცოდნაზე, შესაძლებლობაზე, უნარზე, ჩვევაზე. მეცნიერება როგორც პროცესი არის კვლევა. კარგად დავიხსოვოთ ეს ორი განსხვავებული ხედვა მეცნიერების მიმართ. მეცნიერება როგორც ფენომენი, ეს არის ახალი ცოდნის შექმნა, ხოლო მეცნიერება როგორც პროცესი, ეს არის კვლევა. თხოვთ დავატვირთეთ აი ამ სლაიდს. აქ არის ურთიერთმიმართება ცოდნასა, ახალ ცოდნასა, ანუ მეცნიერების შექმნილ ახალ ცოდნასა და საზოგადოება შორის. ცოდნა არის საზოგადოების მონაპოვარი, მეცნიერება ქმნის ახალ ცოდნას, ახალი ცოდნა უბრუნდება ამ საზოგადოებას. მაგრამ ამ დაბრუნებისთვის საჭიროა ცოდნის გადაცემის ფენომენი. და ამისათვის მოძიებული იქნა ასეთი საშუალება. კვლევის შედეგად, მეცნიერების შედეგად მიღებული ახალი ცოდნის თაობაზე ინფორმაციის გამოქვეყნება. სხვათა შორის ძალიან საინტერესოა ეს ცოდნის გადაცემის ფენომენის განხილვა. დღევანდელი ცოდნა, მსოფლიო ცოდნა, ყველა მიმართულებით, ყველა მეცნიერებაში ძირითადად ეფუძნება ძველ ბერძნულ ცოდნას. რატომ? ისმის კითხვა. რატომ არ ეფუძნება? შეიძლება უფრო ძველ აღმოსავლურ ჩინურ ცოდნას ან ეგვიპტელთა ცოდნას. იქ ჩინეთში, აქ ეგვიპტეში ცოდნა იყო ქურუმთა ხელში. ძველი საბერძნეთი იყო პირველი ქვეყანა, ვინც მოხსნა ეს შეზღუდვა და მოახდინა ცოდნის დემოკრატიზაცია. ცოდნა გახდა გახსნილი. ცოდნა გადაეცა ფართოდ საზოგადოებას და რამაც საფუძველი დაუდო ამ ცოდნისგან ახალი ცოდნის მიღების პროცესის ფართოდ გენერაციას. იმ ძველი ბერძნული ცოდნის განვითარების საფუძველზე მიღებულია დღეს მეცნიერების თითქმის ყველა დარგი, რომელიც ჩვენ გარშემო, ჩვენ სამყაროში და ჩვენ საზოგადოებაში არსებობს. ახლა დავატვირთეთ ამ სლაიდს. აქ ნაჩვენებია ის, რაზეც საუბრობდით. ახალი ცოდნის შექმნა, ეს არის მეცნიერება. ამავე დროს მეცნიერება როგორც პროცესი არის კვლევა. და ეს მეცნიერება რას გულისხმობს? ეს არის მონაცემთა მოძიება და მოგროვება, მათი ანალიზი, დასკვნის გაკეთება და გადაცემა. ანუ მონაცემთა მოძიება, მოგროვება, ანალიზი, დასკვნა, ეს არის ახალი ცოდნის შექმნა და გადაცემა, ეს არის აუცილებელი ატრიბუტი, რათა ცოდნა განვითარდეს. ახლა ჩვენ ყურადღება დავაფოკუსოთ პირველ ორ მდგენელზე სამეცნიერო კვლევითი პროცესისა. ეს არის მონაცემთა მოძიება და მოგროვება და მონაცემთა ანალიზი. აი ამ ორ პროცესს აქ თავისი წესი, სტანდარტი, აქ უნივერსალური მეთოდები. მონაცემთა მოპოვების გზა გადის ან დაკვირვებაზე, ან გადის ცდაზე. დაკვირვება, როცა ეს დაკვირვება შესაძლებელია უშუალოდ ან გაშვალებულად ნებისმიერი ინსტრუმენტის, დაუშვათ ელექტრონული მიკროსკოპის, დაუშვათ ტელესკოპის საშუალებით, და ცდა მაშინ, როდესაც უშუალო ან გაშვალებული დაკვირვება არ შეიძლება, ამიტომ ვქმნით რეალობის მოდელს და ვაკვირდებით ამ მოდელს.
ეს არის ორი ყველაზე უფრო ზოგადი მეთოდი მეცნიერებისა, დაკვირვება და ცდა. ამავე დროს ამ მოპოვებული მონაცემების ანალიზისათვის მეცნიერებას გააჩნია მიდგომები. მათ შორის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, ყველაზე უფრო ფართედ გამოყენებული, ყველაზე უფრო ზოგადი, ასე ვთქვათ, ეს არის ხარისხობრივი კვლევა და რაოდენობრივი კვლევა. აღმოჩენითი კვლევა და ახსნითი კვლევა. აი, აღმოჩენითის მაგალითია, ვთქვათ, ინტერვენციული ან ექსპერიმენტული კვლევები მედიცინის დარგში. ხოლო ახსნითი კვლევებია, მაგალითად, ობსერვაციული კვლევები, თუნდაც იგივე მედიცინის დარგში. ხარისხობრივი კვლევის მეთოდებზე შევჩერდეთ 2-3 სიტყვით. ხარისხობრივი კვლევის დროს შეუძლებელი ხდება ჰიპოთეზის გენერირება მიღებული ან უკვე არსებული მონაცემების საფუძველზე. რაოდენობრივი კვლევის მეთოდები შეუძლებელი ახდენს ჰიპოთეზის ტესტირებას, ჰიპოთეზის შემოწმებას. რაც შეეხება აღმოჩენით და აღწერილობით მიდგომებს და მასში გაერთიანებულ ქვესახეებს, რომელთა წერან მოდახსენეთ, მაგალითად, ობსერვაციული კვლევების დროს. კვლევარი აკვირდება პირებს, ვინც კვლევარის მხრიდან რაიმე ზემოქმედებას არ ექვემდებარება და ადგენს, ვთქვათ, ვის განვითარდა დაავადება. ინტერვენციული კვლევები, კლინიკური ცდები, როდესაც კვლევარი ახორციელებს გარკვეულ ინტერვენციას და აკვირდება ზემოქმედების სუბიექტს. ობსერვაციული კვლევების კარგი მაგალითებია, ვთქვათ, კოჰორტული კვლევები, შემთხვევა კონტროლის კვლევები. ინტერვენციული კვლევების კლასიკური მაგალითებია კვლევა, კონტროლირებული, მაგრამ არა რანდომიზებული კლინიკური კვლევა და რანდომიზებული კლინიკური კვლევა. ახლა თითოეულ მათგანზე არ შევჩერდები, მაგრამ რაც უფრო რანდომიზებულია, სწორად რანდომიზებულია კვლევა, მით უფრო მაღალია მისი სანდოობის ხარისხი. თავისთავად ეს რანდომიზებული კვლევები შეიძლება იყოს არაბრმა, როცა პაციენტმაც და მკვლევარმაც იცის თუ ვინ ექვემდებარება რაიმე ინტერვენციას, ვთქვათ, რომელიმე წამლის მიღებას წამლის გამოსვლის დროს. ცალმხრივად ბრმა, როცა ან პაციენტმა და ან მკვლევარმა იცის თუ ვინ ექვემდებარება ინტერვენციას, და ორმაგად ბრმა კვლევა, როდესაც არც პაციენტმა და არც მკვლევარმა იცის თუ ვინ ექვემდებარება ინტერვენციას. ფორმაგად ბრმა რანდომიზებული კვლევების ხარისხი ყველაზე უფრო მაღალია, ამ კვლევების შედეგი ყველაზე უფრო სანდოა, თუმცა მისი ჩატარება ყველაზე უფრო რთულია და რაფინირებულ ცოდნას, ტექნოლოგიისა და ძალიან რაფინირებულ დაზუსტებულ დროში და სივრცეში დეტალურად კადრად გაწერილ მიდგომებს თხოულობს. ცალკეა ტრანსლაციური კვლევა, როგორც მას უწოდებენ ინგლისურად bench to bedside, ლაბორატორიის მაგიდიდან ავანტყოფის საწოლამდე, ასე შეიძლება ქართულად დავარქვათ ამ კვლევას. გასაგებია, რომ მეცნიერების მიღწევა უნდა ისახოს ადამიანის ჯანმრთელობაზე, ამისათვის საჭიროა სამეცნიერო ლაბორატორიებში გაკეთებული აღმოჩენები ტრანსლირდებოდეს კლინიკურ პრაქტიკაში. მივიღეთ თათ კვლევის მონაცემები. იწყება ამ კვლევის მონაცემების ანალიზი. აქაც ორი ცნობილი ფორმა, ორი ცნობილი მეთოდი არსებობს ყველაზე უფრო ზოგადი ამ ანალიზისა. ეს არის ინდუქციური და დედუქციური ანალიზი. ინდუქციური მეთოდი დაკვირვების შედეგების საფუძველზე აყალიბებს ახალ თეორიას. ინდუქციური მიდგომა ფოკუსირებულია ახალი ფენომენის კვლევაზე, ან განიხილავს უკვე შესწავლილ მოვლენას განსხვავებული რაკურსით. დავიხსოვოთ ეს, იმიტომ რომ დღეს ერთი კარგი მაგალითის განხილვა მოგვიწევს აი ამ ფენომენისა. ინდუქციური მეთოდი უხშირესად ასოცირებულია ხარისხობრივ კვლევებთან. დედუქციური მეთოდი პირიქით, მისი მიზანია თეორიის ტესტირება. დედუქციური მეთოდი ჩვეულებრივ იწყება ჰიპოთეზის ფორმირებით. დედუქციური მეთოდის ფოკუსია მიზეზობრივი ასპექტის კვლევა და დედუქციური მეთოდი უხშირესად ასოცირებულია რაოდენობრივ კვლევებთან. მაგრამ ეს კლასიფიკაციები ერთი ხრივ მაინც პირობითია, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად სამეცნიერო პროცესის აღსრულების დროს გვჭირდება როგორც ინდუქცია, ასე დედუქცია, როგორც ხარისხობრივი, ასევე რაოდენობრივი მიდგომები, როგორც დაკვირვება, ასევე ექსპერიმენტი,
ამიტომ ერთი პროცესი, ერთი მეცნიერული კვლევის პროცესი შეიძლება ყველა ამ ზემოჩამოთვლილს მოიცავდეს. Ძალიან საინტერესო დიაგრამაა. ქვემოთ არის რეალობა, რა გვაქვს, რას ვხედავთ. ზემოთ არის იდეა, რაზე ვფიქრობთ, რას ვარაუდობთ. ინდუქციური განსჯა ვითარდება იქედან თუ რა გვაქვს, იქითკენ თუ რას ვარაუდობთ, რაზე ვფიქრობთ, რა არის ჩვენი იდეა. დედუქციური განსჯა კი პირიქით, რას ვარაუდობთ, იქედან ჩამოდის შედეგზე რა გვაქვს, რას მივიღებთ. სამეცნიერო კვლევა მედიცინაში. ასე თუ ამ სლაიდს, რომელიც ახლა მინდა თქვენ დაერთად გავარჩიო. აქ ძირითადად არის ორი ტიპი. პირველადი კვლევა და მეორადი კვლევა. პირველადი კვლევა ეფუძნება კვლევარის მიერ საკუთრივ მოძიებული მასალის ანალიზს, ხოლო მეორადი კვლევა ეფუძნება არსებული სხვათა მიერ მოძიებული მასალის ანალიზს. პირველად კვლევა შეიძლება იყოს ფუნდამენტური კვლევები, კლინიკური კვლევა, ეპიდემიოლოგიური კვლევა. მეორად კვლევაში არის მეტაანალიზი, მიმოხილვა და ასე შემდგომ. მაგრამ სამეცნიერო კვლევა მედიცინაში უკლებლივ ყველა იმ მეთოდს, მიდგომას, ანალიზის ფორმას და ინსტრუმენტს გამოიყენებს, რომელზეც ზემოთ ქონდა საუბარი. დაუბრუნდეთ იქ, რითაც დავიწყეთ ამ ფრაგმენტის გარჩევა. სოდნიდან მეცნიერება ქმნის ახალ ცოდნას, ახალი ცოდნა უბრუნდება საზოგადოებას, ანუ საზოგადოებაში არსებულ ცოდნას აძლიერებს, ოღონდ საჭიროა პროცესი ცოდნის გადაცემისა და მეცნიერებამ ამისათვის აირჩია ასეთი ფენომენი: სამეცნიერო ნაშრომის გამოქვეყნება. თუ დავსვამთ კითხვას, რა არის მეცნიერების პროდუქტი? ახალი ცოდნა ზოგადად, მაგრამ კონკრეტულად რა არის მეცნიერების პროდუქტი? მეცნიერების პროდუქტი არის გამოქვეყნებული სამეცნიერო ნაშრომი. სამეცნიერო კვლევის პროდუქტის გამოქვეყნება შეიძლება მრავალი ფორმით, მით უფრო დღევანდელი ტექნოლოგიების გათვალისწინებით. მაგრამ კლასიკური არჩევანი სამეცნიერო კვლევის შედეგის გამოქვეყნებისა, ეს არის პუბლიკაცია სამეცნიერო ჟურნალში. სამეცნიერო ჟურნალები ფოკუსირებულია როგორც წესი კონკრეტულ დისციპლინაზე, თუმცა შეიძლება იყოს მულტიდისციპლინარულიც. მაგრამ გაზეთებისა და არასამეცნიერო ჟურნალებისგან განსხვავებით, სამეცნიერო ჟურნალები განკუთვნილია აკადემიური და ტექნიკური საზოგადოებისათვის და არა საერთო ფართო კითხვებისათვის. ყოველი ეგზემპლარი წარმოადგენს ნომერს, ნომრების ერთობლიობა შეადგენს ტომს, ჩვეულებრივ ყოველი წელი წარმოდგენილია ცალკე ტომით და სამეცნიერო ჟურნალებსაც ეწოდებათ პერიოდული ან სერიული გამოცემები. რატომ დაგჭირდა სამეცნიერო ჟურნალის დახასიათება? იმიტომ რომ სამეცნიერო ჟურნალი თავისი გარკვეულ წესებს, ეთიკურს და ორგანიზაციულს ეთვემდებარება იმ სტატიების შერჩევისას, რომლის პუბლიკაციასაც გადაწყვეტს თავის ფურცლებზე. სამეცნიერო ჟურნალების უმეტესობა არის ეგრეთ წოდებული peer reviewed, ანუ რეცენზირებადი. სამეცნიერო ჟურნალები აქვეყნებენ ორიგინალურ კვლევებს, აქვეყნებენ მიმოხილვით კვლევებს, აქვეყნებენ დისკუსიებს, აქვეყნებენ შემთხვევების განხილვებს, მაგრამ როგორც წესი ყველა ეს ტიპი გამოქვეყნებადი თუ გამოსაქვეყნებელი ნაშრომებისა ფოკუსირებულია მეცნიერების ბოლო მიღწევებზე. სამეცნიერო ჟურნალები წარმოდგენილია დღეს როგორც ბეჭდური, ასევე ონლაინ ვერსიების სახით. ახლა იბადება ასეთი კითხვა: მე ვარ მკვლევარი, ვიკვლევ რაღაც პრობლემას, ვთქვათ, სამედიცინო დარგში, მივიღე შედეგი, რომელიც მიმაჩნია, რომ ახალია ცოდნას, ამდიდრებს საინტერესოა პროფესიული საზოგადოებისათვის და ვიწყებ ახლა ფიქრს, რომელ ჟურნალში გამოვაქვეყნო ეს ჩემი ნაშრომი. აღმოჩნდა, რომ ამისათვის არსებობს ჟურნალის შეფასების საშუალებები. ჟურნალის ხარისხის შეფასება ყველაზე უფრო ხშირად ხდება ჟურნალის იმპაქტ ფაქტორით, H ინდექსით და ეგრეთ წოდებული SGR ინდექსით. იმპაქტ ფაქტორით შეფასება ეფუძნება ციტირებათა რაოდენობას. შეიძლება დაეთვალონ ჟურნალის იმპაქტ ფაქტორი უკანასკნელი 5 წლისათვის, დათვალონ 3 წლიანი პერიოდისათვის. მაგრამ ასეა თუ ისე,
Impact Factory ეფუძნება ჟურნალში გამოქვეყნებულ სტატიათა, ნაშრომთა ციტირებების რაოდენობას. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი მახასიათებელია და რაც მეტია Impact Factory, მით უფრო ხშირად იყენებს მკითხველი და სხვა მეცნიერი ამ ჟურნალს, ამ ჟურნალში გამოქვეყნებულ მასალებს შემდგომი კვლევისათვის. უფრო ხშირად ახდენს ამ ჟურნალში გამოქვეყნებული სტატიების ციტირებას, რაც მიუთითებს ამ ჟურნალის პოპულარობას ერთი მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ ამ ჟურნალის სანდოობას. H-Index-იც ასევე ახასიათებს ჟურნალში გამოქვეყნებული ნაშრომების ხარისხს. Ту, მაგალითად, რომელიმე ცნობილ ჟურნალში, მაგალითად Hepatology, მაგალითად Transplantation, მაგალითად Science, გამოქვეყნებულია ჟურნალის არსებობის მანძილზე ისეთი 200 ნაშრომი, რომელთაგანაც თითოეული 200 ჯერ მაინც არის ციტირებული, მაშინ გამოდის, რომ ამ ჟურნალის H-Index-ი შეადგენს 200, რაც ძალიან მაღალი მახასიათებელია. რაც შეეხება SGR ინდექსს, ეს არის Scopus-ის ბაზასთან ასოცირებული ინდექსი. Elsevier-ის კომპანია თვლის ხოლმე ამ ჟურნალებისათვის. ის პრაქტიკულად იმეორებს Impact Factory-ის პრინციპს, ოღონდ არ თვლის თვით ციტირებას და უფრო მეტად აქცენტირებულია მომიჯნავე სპეციალობებიდან ციტირებათა რაოდენობა. ყოველ შემთხვევაში, ასეა თუ ისე, როდესაც სამეცნიერო კვლევის შედეგად დაიდება მისი პირველი პროდუქტი, შედეგები სტატიის სახით, ავტორი იწყებს ფიქრს, თუ სად შეიძლება გამოაქვეყნოს, მას მოსაძებნი აქ სამეცნიერო ჟურნალი და ამ მოძებნის პროცესში, გარდა თემატურობისა, გარდა იმ მიმართულებისა, მნიშვნელოვანია გამოქვეყნებული იქნას ის ჟურნალში, რომლის Impact Factory-ც, H-Index-იც და SJR ინდექსიც არის უფრო მაღალი. აღსანიშნავია ისიც, რომ თვითონ მეცნიერებიც, კვლევარებიც ფასდებიან მსგავსი ინდექსებით. მაგალითად, თუ Impact Factory მხოლოდ ჟურნალს ახასიათებს, ციტირების ინდექსი, ანუ რამდენჯერ არის ნაშრომი ციტირებული, შეიძლება ახასიათებდეს ჟურნალს, მაგრამ ამავე დროს ახასიათებდეს მეცნიერს. H-Index-ი, რომელიც ახასიათებს ჟურნალს, ასევე შეიძლება ახასიათებდეს მეცნიერს. კიდევ მკვლევარების დახასიათებისთვის შემოღებულია J-Index-ი, რომელიც H-Index-თან ერთად უფრო კომპლექსურად ახერხებს ამ კონკრეტული მეცნიერის სამეცნიერო პროდუქციის ინტენსივობისა და აქტუალობის შეფასებას. მაგალითად, ჩვენ გვყავს ისეთი ქართველი მეცნიერები, რომელთა ციტირების ინდექსი 40000 აღემატება, ეს ძალიან დიდი ციფრია. ესე იგი 40000 ჯერ მეტად იყო მათი ნაშრომები ციტირებული და რომელთა, მაგალითად, H-Index-ები აღემატება 20, 30, 40, 50-საც კი. ანუ 50 სტატია მაინც აქვს, თქვათ, დაწერილი მეცნიერს. ისეთი, რომელთაგანაც თითოეული მინიმუმ 50 ჯერ იქნა ციტირებული. ეს უმაღლესი მახასიათებლებია, ვთქვათ, კვლევარებისა. ეხლა გვარების დაკონკრეტების გარეშე შევჩერდები, ზოგადად ვიტყვი, იმ ადამიანების სამეცნიერო მახასიათებლების თაობაზე, რომლებიც დღეს ყველაზე აქტიურად არიან ჩართული კორონავირუსთან ბრძოლაში, ჩვენი ქვეყნის მასშტაბით ამ ბრძოლას ხელმძღვანელობენ. მაგალითად, არ დავაკონკრეტებ ვისი რომელი, მაგრამ როგორც პროფესორ ცერცვაძის, ისე პროფესორ იმნაძის, ისე პროფესორ გამყრელიძის ციტირებების ინდექსი მერყეობს 1500-დან 2500-მდე, მათი H-Index-ი 14-დან 24-მდე, ხოლო მათი J-Index-ი 30-დან 47-მდე. დამერწმუნეთ, რომ ეს საკმაოდ მაღალი მახასიათებლებია. აი ამ შეფასებების გამო, რაც მოგახსენეთ, სულ ერთი თვის ინფორმაციაც კი არ არის, რომ სოფლიო უნივერსიტეტთა რანჟირების სისტემაში ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა მოახერხა ბოლო წელს 113 პოზიციით დაწინაურება.
და ამჟამად ესტონეთის ტარტუს უნივერსიტეტთან ერთად 322 ადგილს იკავებს. 2019 წელში იგი 435 ადგილზე იყო. ეს არის კვლევა, რომელმაც შეაფასა მსოფლიოს 1500 საუკეთესო უნივერსიტეტი სამეცნიერო კვლევების მიხედვით. და ეს დაწინაურება 113 ადგილით დაწინაურება შარშანდელთან შედარებით ძირითადად ხდება საბუნებისმეტყველო და ზუსტ მეცნიერებათა წარმომადგენლების ნაშრომთა პოპულარობისა და მიღწევების ხარჯზე, მაგრამ ბოლო 3-4 წლის ანალიზი ადასტურებს, რომ მედიცინის ფაკულტეტის პროფესორის მიღწევებსაც თავისი მნიშვნელოვანი როლი შეაქვთ ამ წინსვლაში. თუ ამას დაუკავშირებთ წაღან ნათქვამს, უბრალოდ შეგახსენებთ, რომ დღეს პროფესორი თენჯის სარცვაძე ხელმძღვანელობს ჯავახიშვილის უნივერსიტეტის კლინიკური იმუნოლოგიისა და ინფექციურ სნეულებათა კათედრას, ხოლო პროფესორი იმნაძე ხელმძღვანელობს ჯავახიშვილის უნივერსიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვისა და ეპიდემიოლოგიის კათედრას. ძვირფასო მეგობრებო, მე მოგახსენებთ, რომ სამედიცინო კვლევის შედეგები თუნდაც ის ექსპერიმენტში იყოს მიღებული, თუნდაც ის ფუნდამენტური კვლევის შედეგს წარმოადგენდეს, საბოლოო ჯამში მიზნად უნდა ისახავდეს კლინიკურ მედიცინაში, კლინიკურ პრაქტიკაში დამკვიდრებას. შეიძლება ეს მიზანი დოჩანაშვილის თქმის არ იყოს, იყოს დიადი ვერასოდეს, მაგრამ მიმართულების, დღეს სიტყვა მოდაშია, ტრენდის გამსაზღვრელი უნდა იყოს ასეთი ოცნება, რასაც ვიკვლევ, უნდა ვიკვლევდე იმიტომ, რომ ეს მოხმარდეს შემდეგ ადამიანს, მის ჯანმრთელობას. აი თუ ორმა შემაჯამებელმა რევიუმ თქვენი ნაშრომი ჩათვალა ისეთი შედეგის მქონე ნაშრომად, რომელიც შეიძლება იყოს საინტერესო კლინიკაში დანერგვისთვის, ეს ნაშრომები და მისი შედეგები უფრო სწორად მოიპოვებენ პირველ უფლებას აღმოჩნდნენ გაიდლაინებში. ძალიან საინტერესოა ის, რაც ახლა მინდა გითხრათ და რაც კავშირშია უშუალოდ სამეცნიერო პროცესთან. მტკიცებულებების რადარა დონე არსებობს. დღეს აღიარებულია, რომ მტკიცებულებების სანდოობის 4 დონე არის გამოყოფილი. პირველი ეს არის ექსპერტის ან ექსპერტთა ჯგუფის მოსაზრება ან კლინიკური გამოცდილება. ძალიან მარტივად რო ვთქვათ, სხვა სიტყვებით, ახალგაზრდა დამწყები ექიმი რთული შემთხვევაა, ეკითხება მასზე გამოცდილ თავის კოლეგას ან ეკითხება იმ განყოფილების იმ ექიმებს, რომლებიც ამ განყოფილებაში ექსპერტად არიან აღიარებულნი. ამ შემთხვევაში ეს არის მტკიცებულება, მაგრამ მისი სანდოობა ყველაზე უფრო დაბალია, ანუ მეოთხე დონის მტკიცებულება. მესამე დონის მეცნიერული მტკიცებულებები არის ის მტკიცებულებები, რომლებიც მიღებულნი არიან კარგად ორგანიზებული, არაექსპერიმენტული აღწერილობითი კვლევების საფუძველზე. მაგალითად, როდესაც შედარებითი კვლევები, კორელაციური კვლევები, კლინიკური შემთხვევის აღწერა და ასე შემდგომ. რატომ არის ეს სარწმუნოება უფრო მაღალი? ჯერ ერთი, ჩატარებულია მეცნიერთა ჯგუფის მიერ და მეორე, რახან ის უკვე გამოქვეყნდა როგორც ნაშრომი, მას გავლილია ამ ჟურნალის ფილტრიც, ანუ დამატებითი ექსპერტიზა წარმოდგენილი შედეგის მტკიცებულებებისა, უკვე ჟურნალის მიერ მოძიებულ ექსპერტ რევიუერთა დონეს. ეს არის მესამე დონის მტკიცებულება. მეორე დონის მტკიცებულება ორ საფეხუროვანია: A და B. B, ანუ უფრო დაბალი, სულ მცირე ერთი სხვა ტიპის კარგად ორგანიზებული ექსპერიმენტული კვლევის საფუძველზე მიღებული მეცნიერული მტკიცებები, ფაქტები. ესე იგი, ამ შემთხვევაში შემთხვევის აღწერა კი არ არის, ეს არის კარგად ორგანიზებული ექსპერიმენტული კვლევის, ისე რომ იყო არა ექსპერიმენტული, ექსპერიმენტული კვლევის საფუძველზე მიღებული მეცნიერული მტკიცებულებები და ფაქტები, თუ ეს კვლევა სწორი დიზაინით არის ჩატარებული. აქაც ხადია ჟურნალის ფილტრი და ჟურნალის საექსპერტო შეფასება, თანხმობა ემატება. მეორე A, ეს არის მეცნიერული მტკიცებულებები, ფაქტები მიღებული სულ მცირე ერთი კარგად ორგანიზებული, არა რანდომიზებული, კონტროლირებული კვლევის საფუძველზე. ამის შემდეგ მოდის პირველი, რომელიც არის
ასევე ორ საფახურიანი, ყველაზე უფრო სანდო მტკიცებულებები. ამ ორ ყველაზე უფრო სანდოში შედარებით უფრო სუსტი, ეს არის ისეთი მტკიცებულება, რომელიც მიღებულია სულ მცირე ერთი რანდომიზებული კვლევის შედეგად მიღებული მეცნიერული კვლევის საფუძველზე. ხოლო პირველია, ეს არის რანდომიზებული კონტროლირებული კვლევების მეტაანალიზის საფუძველზე მიღებული მეცნიერული მტკიცებულებები. ანუ როდესაც ეს რანდომიზებული კვლევის შედეგი გამოქვეყნდა, ჟურნალის აღიარებაც მოიპოვა, მაგრამ შემდეგ მოხვდა მეტაანალიზში, ანუ გამაერთიანებელ რევიუში, ანუ მისი მტკიცებულება მაშინ უფრო მაღალია და უფრო სანდოა. აი გაიდლაინების წევრები, გაიდლაინების მდგენელები, გაიდლაინების ნაწილები ხდებიან სწორედ ეს რანდომიზებული კონტროლირებადი კვლევების მეტაანალიზის საფუძველზე მიღებული მეცნიერული მტკიცებულებები. ამდენად, თუ შევაჯამებთ აი ამ მონაკვეთს, შეიძლება ვთქვათ, დავასკვნათ, რომ ბიოსამედიცინო კვლევების შედეგების კლინიკაში, პრაქტიკაში დანერგვა ხოულობს დიდ დროს. მტკიცებულებითი მედიცინის პრინციპების თანახმად მონაცემთა დიდი ბანკის შექმნას, განზოგადებულ დასკვნათა საერთაშორისო მიმოხილვებში და შემდეგ გაიდლაინებში გადასვლას. ამას ჭირდება დიდი დრო. ეს არის ხანგრძლივი პროცესი. როდესაც საუბრობდი მაგალითად თბილისის ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში წარმოებული კვლევების თაობაზე, კვლევარები, რომლებიც ამ კვლევებს აწარმოებდნენ თავიდანვე კვლევის პროცესში, თავიანთ ამ მოღვაწეობას მოიაზრებდნენ მონაცემთ ამ საერთაშორისო ბანკის პოტენციურ შემადგენელ ნაწილად. ხო არის ასეთი გამოთქმა, რომ არ ვარ და ჯარისკაცი, რომელიც არ ოცნებობს გენერლობაზე? ამდენად, როდესაც ჩვენ ვაწარმოებთ კვლევას, სულ ყველა უნდა ასე ვიაზრებდეთ, რომ ჩვენი ნაშრომი იყოს იმდენად ღირებული, რომ პუბლიკაცია აღმოჩნდეს დაბეჭდილი მაღალი რეიტინგის ჟურნალში, რათა მას ჰქონდეს შანსი მონაწილეობა მიიღოს გაიდლაინის შემუშავებაში, კლინიკური პრაქტიკის გაუმჯობესების შემუშავებაში. თუ ჩვენი მონაცემი იქნება ისეთი, რომ ის ვერ დაიბეჭდება რეიტინგულ ჟურნალში, მაშინ ჩვენ ვერ ვახორციელებთ მეცნიერული კვლევის პროცესის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მდგენელს, ცოდნის გადაცემას. იმიტომ რომ რეალიზებადი ამ მონაცემების ამ კითხველი ყავს ამ მაღალ რეიტინგულ ჟურნალებს. მაგრამ წარმოვიდგინოთ მეორე განსხვავებული ვითარება. ჩვენი ნაშრომი დაიბეჭდა ამ ჟურნალში, მოეწონა რევიუერს, გაიარა ექსპერტიზა, მაგრამ ეს ნაშრომი არ იყო შესრულებული სწორი დიზაინით, არ იყო შესრულებული ეთიკური მოთხოვნების სრული დაცვით. მაშინ ის ხელს კი ვერ შეუწყობს სწორი ახალი კლინიკური რეკომენდაციის ან გაიდლაინის შექმნას, არამედ პირიქით მცდარ გზაზე წაიყვანს ამ პროცესს, რადგანაც ასე მომლოდინე სამედიცინო თუ პაციენტთა საზოგადოებისათვის გაიდლაინს რო ელოდებიან, შეიძლება აღმოჩნდეს ისეთი დოკუმენტი, რომელში მოყვანილი მტკიცებულებაც არეფუძნება სწორად ჩატარებული, ეთიკურად ჩატარებული კვლევის შედეგებს. ახლა თქვენი ნებართვით მოუბრუნდები უკან ეთიკის პრობლემებს და ორ საკითხს გავარჩევთ, როგორიც არის კვლევის ეთიკა და მეორე პუბლიკაციის ეთიკა. ძვირფასო მოგობრებო, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ცოდნა უნდა იყოს ეთიკური, ხოლო მეცნიერება, როგორც ახალი ცოდნის შექმნის ფენომენი, უნდა ეფუძნებოდეს ეთიკურ პრინციპებს. ბიოსამედიცინო დარგის სამეცნიერო კვლევები მჭიდროდ არის დაკავშირებული ეთიკის დარგთან, რომელსაც ბიოეთიკა ეწოდება. დღეს ასეა დამარტებული, რომ ბიოეთიკა ეს არის მეცნიერება, რომელიც სწავლობს ბიოლოგიური და სამედიცინო კვლევების დროს წამოჭრილ სხვადასხვა ეთიკურ დავებს და მათი
გადაჭრის მეთოდებს. ბიოეთიკაში არის ცალკე გამოყოფილი მიმართულება კვლევის ეთიკა, ხოლო შემდეგ როცა დგება საკითხი მეცნიერული კვლევის შედეგის გამოქვეყნების თაობაზე, პროცესში ერთვება პუბლიკაციის ეთიკა. კვლევის ეთიკა ეს არის ეთიკის ერთ-ერთი მიმართულება, რომელიც სისტემატურად აანალიზებს ადამიანზე განხორციელებული კვლევების ეთიკურ და ლეგალურ პრობლემებს. მაგალითისთვის შეიძლება გავიხსენოთ მეორე მსოფლიო ომის დროს 23 ნაცისტი ექიმისა და მეცნიერის გახმაურებული სასამართლო პროცესი ნიურნბერგში. ომის პერიოდში საკონცენტრაციო ბანაკის პატიმრებზე განხორციელებული სასტიკი ექსპერიმენტების საქმეზე მიდიოდა ეს პროცესი და დადგინდა, რომ აი ამ 23 ნაცისტი ექიმისა და მეცნიერის კვლევების შედეგად 1750 ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა იქნა მსხვერპლად მიტანილი. და ეს როდის? მაშინ, როცა 1931 წლის კვლევის ეთიკის რეგულაცია, რომელიც გერმანიაში მოქმედებდა, ამბობდა, რომ არ ჩატარდეს კვლევა ინფორმირებული თანხმობის გარეშე და ადამიანზე არ ჩატარდეს კვლევა ცხოველებზე შესაბამისი ექსპერიმენტული კვლევების გარეშე. ეს უკვე დადგენილი ნორმა იყო გერმანიაში. ხოლო 1923 წლის რეგულაცია ცალკე ითვალისწინებდა ცხოველებზე ჩატარებული ექსპერიმენტული კვლევების თავისებურებსაც. აი ეს მაშინ იქნა დარღვეული. კვლევის ეთიკა კანონმდებლობაშიც არის ასახული. საქართველოს მოქმედი კანონმდებლობა ამ საკითხს განიხილავს. საქართველოს კანონში ჯანმრთელობის დაცვის შესახებ, საქართველოს კანონში წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ და ასევე იმ კონვენციით, რომელსაც მიერთებული ევროპის საბჭოს კონვენციით ადამიანის უფლებებისა და ბიომედიცინის შესახებ. საქართველოში მოქმედებს ასევე საერთაშორისო რეგულაციები, რომლის პრიორიტეტულობა ჩვენ ქვეყანას აქვს აღიარებული. ეს არის ჰელსინკის დეკლარაცია, ოვიედოს ადამიანის უფლებებისა და ბიომედიცინის კონვენცია, ნიურნბერგის კოდექსი, ბელმონტის ანგარიში საკვებისა და წამლის ადმინისტრაციის რეგულაციები, კვლევაში ჩართულ ადამიანთა უფლებების დაცვის ოფისის რეგულაციები. ესეც კი არ ჩაითვალა საკმარისად და რამოდენიმე წლის წინ გამოვიდა საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის ბრძანება, რომელიც ავალდებულებდა ნებისმიერი სამედიცინო ტიპის დაწესებულებას, მას ქონოდა შიგა ეთიკის კომისია, ქონოდა ამ კომისიის დებულება და ამ კომისიას განეხილა ყველა ტიპის კვლევა, რომელიც კი ამ დაწესებულებაში მიდიოდა ან ადამიანებზე, ან ცხოველებზე. ნიურნბერგის კოდექსის მუხლებს გადაცნობთ მოკლედ დეპეშის სტილით. აუცილებელია ნებაყოფლობითი ინფორმირებული თანხმობის მოპოვება. ექსპერიმენტი უნდა იყოს რაციონალური. ადამიანზე კვლევის ჩატარებამდე აუცილებელია მისი გამოცდა ცხოველებზე. კვლევას აუცილებლად უნდა ახდეს სარგებელი საზოგადოებისათვის და კვლევაში მონაწილეობის რისკი უნდა შეესატყვისებოდეს ამ სარგებელს. კვლევა უნდა ჩატარდეს მხოლოდ კვალიფიციურ სპეციალისტთა მიერ. ფიზიკური და სულიერი ტრავმა კვლევების დროს უნდა იქნას მაქსიმალურად თავიდან აცილებული. კვლევა, რომლის შედეგადაც მოსალოდნელია საკვლევი ობიექტის სიკვდილი ან სიცოცხლისთვის საშიში დაზიანება, მაგალითად უნარ შეზღუდულობის ჩამოყალიბება, არ უნდა იქნას ჩატარებული. მონაწილეს უნდა შეეძლოს ნებისმიერ დროს დატოვოს კვლევა, კვლევარი მზად უნდა იყოს ნებისმიერ სტადიაზე შეწყვიტოს კვლევა, თუ ის პოტენციურად იწვევს მონაწილის ტრავმას, ინვალიდობას ან სიკვდილს. მსგავსი დებულებები არის ჰელსინკის დეკლარაციაში 1964 წელს, რომელიც არის შემუშავებული, და 1979 წელს ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული კომისიის მიერ შემუშავებულ რეკომენდაციებში, ეწოდებულ ბელმონტის ანგარიში, რომელთა დათვალისწინებაც აუცილებელია მათთვის, ვინც ჩართულია იმ კვლევებში, რომლებიც ტარდება ადამიანებზე. ბელმონტის ანგარიში სამ ძირითად პრინციპს წამოწევს ინაპლანზე: პიროვნების პატივისცემა, მეორე სარგებელი და მესამე სამართლიანობა. პიროვნების პატივისცემა უნდა გამოისახებოდეს ინფორმირებული თანხმობის
მიღების აუცილებლობაში, პირადი ინფორმაციის დაცვასა და კონფიდენციალობის უზრუნველყოფაში, ძალადობის ან შეუსაბამო მოპყრობის მაღალი რისკის ქვეშ მყოფი პირებისთვის დაცვის დამატებითი ღონისძიებების დატარებაში. სარგებელი უნდა გამოისახებოდეს კომისიის მიერ კვლევის დიზაინით გათვალისწინებული რისკის სარგებლის განსაზღვრაში, საკვლევი პირისთვის რისკის მინიმუმამდე დაყვანის უზრუნველყოფაში და კვლევის შედეგად მიღებული სარგებლის შედარებითობაში გაწეულ რისკთან. სარგებელი უნდა აღემატებოდეს რისკს. ამავე დროს კვლევა, როცა არჩევს პირებს ამ კვლევისათვის, უნდა ემყარებოდეს სამართლიანობის პრინციპებს. მოდახსენეთ, რომ ჩვენთან დამატებით ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებით შექმნილია მეთქი ყველგან ეთიკის კომისიები ყველა სამედიცინო დაწესებულებაში. გარდა ამისა, სამი, თუ არ ვცდები, შეიძლება ოთხი, სამი დიდი ბიოეთიკური კომისია ფუნქციონირებს საქართველოში. ერთი ფუნქციონირებს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნულ ცენტრთან, მეორე ფუნქციონირებს კლინიკური იმუნოლოგიისა და ინფექციური პათოლოგიის ეროვნულ ცენტრთან, ხოლო მესამე წარმოადგენს ბიოეთიკის ეროვნულ საბჭოს. ეს კომისიები ვალდებულნი არიან განიხილონ ყველა იმ კვლევის პროტოკოლი, რომელიც ფართო მასშტაბით ტარდება საქართველოში და ვთქვათ, არის საზოგადოებრივი საერთაშორისო რეზონანსის მქონე. რაც შეეხება ლოკალურ კვლევებს, რომელიც შეიძლება მიდიოდეს ცალკეულ კვლევით დაწესებულებებში ან ცალკეულ სამეცნიერო, სამედიცინო დაწესებულებებში, ამ კვლევების პროტოკოლებს განიხილავს ადგილობრივი კომისიები, რომელიც შექმნილია, როგორც მოდახსენეთ, მინისტრის ბრძანებით. ნახეთ, ვინ უნდა შედიოდეს ამ კომისიაში. მინიმუმ უნდა იყოს 5 წევრი. დაცული უნდა იყოს ქალთა და მამაკაცთა ბალანსი შეძლების და გვარად. ყველა წევრი არ არის აუცილებელი იყოს პროფესიონალი, მათ შორის უნდა იყოს არაპროფესიონალიც, რადგანაც მისთვისაც გასაგები უნდა იყოს ის ეთიკური პრინციპები, რომელსაც ეს ყველა ექვემდებარება. შეიძლება აქ იყოს მოწვეული არაასოცირებული წევრი, ანუ არააფილირებული ამ დაწესებულებასთან წევრი. უნდა იყოს საზოგადოების წარმომადგენელი და ყველა ეს ადამიანები უნდა იხილავდნენ იმ პროტოკოლებს, იმ კვლევებისა, რომელიც ამ კონკრეტულ დაწესებულებაში მიმდინარეობს. მაშინ ყოველივე ზემოთქმულის გათვალისწინებით, კიდევ ერთხელ თუ დაუბრუნდებით საწყის დეფინიციებს, შეიძლება ვთქვათ, რომ მეცნიერება ნიშნავს ახალი ცოდნის განვითარებას და ახალ ნაბიჯს სიბრძნისაკენ. მეცნიერება როგორც ფენომენი, ეს არის ახალი ცოდნის შექმნა. კვლევა არის მეცნიერების ინსტრუმენტი დამყარებული ცოდნაზე, შესაძლებლობაზე, უნარზე, ჩვევაზე. მეცნიერება როგორც პროცესი, ეს არის კვლევა და მეცნიერება უნდა ეფუძნებოდეს ეთიკურ პრინციპებს. მეცნიერება, სამეცნიერო კვლევა უნდა იცავდეს კვლევის ეთიკას. თუ გადავალთ პუბლიკაციის ეთიკაზე, აქ შემოდის სხვა ტიპის დეფინიციები. პლაგიატი როგორ უნდა იქნას თავიდან არიდებული, როგორ უნდა მოხდეს პლაგიატის პრევენცია. არ შეიძლება არ მოიხსენო ის ავტორი, რომლის კვლევის შედეგიც გამოყენებულია შენს კვლევაში. ჟურნალები თხოულობენ იმ მოქმებს, იმ პროტოკოლებს, რომელთაც ჩატარდა ცხოველებზე კვლევა. ამდენად, პუბლიკაციის ეთიკა მეორე დიდი ეთიკური ბარიერია იმ გზაზე, სანამ თქვენი მეცნიერული კვლევის პროდუქტი მიაღწევს თავის საბოლოო სამიზნე ჯგუფამდე. ესე იგი, ორი რამ, კვლევის ეთიკა და გამოქვეყნების ეთიკა, არის ეს ორი მნიშვნელოვანი შემაკავებელი, ოღონდ ზნეობრივად შემაკავებელი ბარიერი, რომელიც მთელი პროცესის მანძილზე თანახლავს თქვენს სამეცნიერო მოღვაწეობას. მეცნიერული კვლევების ზოგიერთი თავისებურების, ზოგიერთი თავისებური ხიბლის უკეთ გაცნობიერებისათვის რამოდენიმე მაგალითს მოგიყვანთ. მაგალითად,
კვლევა, რომელიც წარმოადგენს ჩაღრმავებითი, ვერტიკალურად ჩაღრმავებითი კვლევის მაგალითს. პირობითად ზოგიერთი მეცნიერი ამას სეგმენტაციურ კვლევასაც უწოდებს. მაგალითად, 100 წელზე მეტია, რაც მეცნიერება დაინტერესებული არის, ნაღვლის შეგუბების პირობებში, ნაღვლის გზებში განვითარებული ცვლილებებით. ამ ცვლილებებს საწყის ეტაპზე ჯერ თვალით იკვლევდნენ, შემდეგ ლუპით, სინათლის მიკროსკოპით, შემდეგ ელექტრონული მიკროსკოპით, მასკანირებელი ელექტრონული მიკროსკოპით. ამჟამად უამრავია კვლევები, რომელიც ხორციელდება კონფოკალური და ფლუორესენციული მიკროსკოპების გამოყენებით. თითოეული ეს მეთოდი ახალ გაღრმავებულ დახასიათებას იძლევა ნაღვლის გზებში განვითარებული პათოლოგიისა. ახლა ჩვენ რაც დღეს ვისაუბრეთ, იმის გათვალისწინებით, როგორია ეს კვლევები? ესენი არის რაოდენობრივი, ესენი არის დედუქციური, ესენი არის აღწერილობით ინტერვენციული. როცა სეგმენტაციურ კვლევაზე ვსაუბრობთ, ორი რამ უნდა გვახსოვდეს. სეგმენტაციური კვლევის შემდგომი ეტაპის გაგრძელება თხოულობს ახალ-ახალ ძვირადღირებულ ტექნოლოგიებს. ხოლო გამოსაკვლევი ობიექტის თაობაზე მწყობრი ცოდნის სისტემის ჩამოყალიბება აუცილებელს ხდის აუგმენტაციის მეთოდის გამოყენებასაც. რაცა უნდა დეტალები შევისწავლოთ ნაღვლის გზებისა, ახალ-ახალი ტექნოლოგიების განვითარების და გაჩენის კვალდაკვალ, მაინც მე რა უნდა მოვახდინო მთელი ამ ცოდნის აუგმენტაცია, რომ მთლიანობაში რა ხდება ნაღვლის გზებში, კარგად იქნეს წარმოდგენილი. სხვა მაგალითი, არსებული პრობლემის გადაწყვეტა, ეს პირობით სათაურია, არსებული პრობლემის გადაწყვეტა ახლებური მიდგომით. ახლა საქმის სარში რომ გადავყვიოთ. ელექტრონული მიკროსკოპული კვლევების საფუძველზე მკვლევართა ერთმა ნაწილმა დაასკვნა, რომ ნაღვლის შეგუბების პირობებში ჰეპატოციტები, რომლებიც მომიჯნავე ჰეპატოციტები, რომლებიც ქმნიან ნაღვლის კაპილარებს, ერთმანეთს შორდებიან, ანუ ირღვევა უჯრედ შორისი კავშირები და ნაღველი ნაღვლის ტალაპოტიდან გადადის პერივასტულურ სივრცეში, ეგრეთ წოდებულ დისეს სივრცეში. ამავე ელექტრონული მიკროსკოპული კვლევის საფუძველზე მეცნიერთა მეორე ნაწილმა ბრძანა, რომ ნაღვლის შეგუბების პირობებში ჰეპატოციტები ერთმანეთს არ სცილდებიან და ნაღველი არ შეიძლება გადადიოდეს პერივასტულურ სივრცეში ჰეპატოციტების დაშორების და მჭიდრო კონტაქტების დაზიანების შედეგად. არამედ იმიტომ ხდება ნაღველი პერივასტულარულ სივრცეში, პერისინუსოიდურ სივრცეში, რომ ჰეპატოციტი იცვლის სეკრეციულ პოლუს და ეს ნაღვლის ნაწილაკები გადააქ მეორადი ლიზოსომების დახმარებით. ესე იგი არის პრობლემა, რომელსაც ერთი და იგივე მეთოდით, საკმაოდ რაფინირებული მეთოდით, მკვლევართ ერთ ნაწილი ამბობს, რომ ვითარდება ა მექანიზმი, ხოლო მეორე ნაწილი ამბობს, რომ ვითარდება ბ მექანიზმი. ეხლა ჩვენ თუ ავდგებით და გადაჭრაგვით ამ პრობლემებს, რომელია სწორი. ჩვენ თუ ავდგებით და იმავე მეთოდით ჩავატარებთ მკვლევას, აღმოჩნდება, რომ ან ერთი ჯგუფის ნაწილი დავხდებით, ან მეორე ჯგუფის ნაწილი დავხდებით. ყოველ შემთხვევაში ჩვენი კვლევის შედეგი, სადაც არ უნდა დაემატოს, ამ დილემის გადამჭრელი ვერ იქნება. დილემა შეიძლება გადაიჭრას მაშინ, თუ პრობლემას მიუდგებით სხვა მეთოდის გამოყენებით. მაგალითად, მოუნიშნავთ ნაღვლის მიერ გავლილ გზას. ერთ შემთხვევაში ეს მოხერხდა, მაგალითად, პლუმბუმის ნიტრატის ხსნარის გამოყენებით, იმიტომ რომ ტყვის მოლეკულები აკავებენ ელექტრონული მიკროსკოპის სხივებს და შავად მოიხატება ეს გზა. მაგრამ ასევე შეიძლება ეს გადაიჭრას ნაღვლის გზებში ტუშის შეყვანით და სინათლის მიკროსკოპზე დაკვირვებით. ამ კვლევების შედეგად აღმოჩნდა, რომ კი კაპილარებს შორის, ჰეპატოციტებს შორის კავშირები წყდება და როგორც ტყვის შემცველი ნაწილაკები, ასევე ტუშის შემცველი ნაწილაკები შეიძლება კაპილარებიდან მოხვდნენ პერისინუსოიდურ სივრცეში. ნახეთ, პრობლემა, რომელსაც ჰქონდა თითქოს ორი მხარე, ოღონდ ერთ მეთოდზე დაფუძნებული, გადაიჭრა სხვა მეთოდის გამოყენებით და რაც მთავარია, როცა ამ მიდგომას ვანხორციელებთ, არ არის აუცილებელი, რომ ჩვენს მიერ გამოყენებული მეთოდი ტექნოლოგიის უფრო ახალი სიტყვა იყოს, ვიდრე ადრე გამოყენებული მეთოდი, იმიტომ რომ ტუშის შეყვანა და სინათლის მიკროსკოპი ცხადია უფრო დაბალი საფეხურია ტექნოლოგიისა, ვიდრე თავად ელექტრონული მიკროსკოპული გამოკვლევები. როგორი კვლევა იყო ეს? ეს იყო ხარისხობრივი,
ინდუციური, აღწერილობით ინტერვენციული. ესე იგი, არა მარტო კვლევის პრინციპი უნდა დაიაზროს მკვლევარმა, არამედ მთელი იმ თეორიული ცოდნისა და დეფინიციების ცოდნის საფუძველზე, რაც ამ ლექციის დასაწყისში განვიხილეთ, მან უნდა მოახერხოს თავისი კვლევის ზუსტად დახასიათება, იმიტომ რომ კვლევის რომელი ტიპია ჩატარებული, შესაბამისად ხდება ამ კვლევის შედეგების გაფორმებაც სტატიის სახით. ანუ პუბლიკაციის დროს ჟურნალების მოთხოვნები სხვადასხვანაირია: ხარისხობრივ თუ რაოდენობრივ, ინდუქციურ თუ დედუქციურ, აღწერილობით თუ ექსპერიმენტული კვლევების მიმართ. ძალიან საინტერესო კვლევები, რომელიც ერთი სიტყვით ასე შეიძლება აღინიშნოს ჯგუფი კვლევებისა: ნოუ-ჰაუ, ანუ მე ვიცი როგორც, უცებ გონებაში დაბადებული იდეის საფუძველზე. აი ამის ერთი კარგი მაგალითი მინდა გიამბოთ. ცნობილია, რომ ჰიპერქოლესტერინემიის მქონე დედებისაგან შობილ ბავშვებს მომავალში სარწმუნოდ უფრო ხშირად უვითარდებათ ათეროსკლეროზი, ვიდრე იმ ბავშვებს, რომლებიც დაიბადნენ ნორმოქოლესტერინემიული დედებისაგან. ეს მონაცემები ცნობილი გახდა დიდ ბრიტანეთში ერთ-ერთი სამშობიაროს 10 წლიანი კვლევების შედეგად. 70 თუ 80 წელი მიმდინარეობდა დაკვირვება და მათ დაადგინეს, რომ ჰიპერქოლესტერინემიული დედებისგან გაჩენილ შთამომავლობის 80%-ს უვითარდება ათეროსკლეროზი, 20%-ს არ უვითარდება. ხოლო მაშინ, როდესაც ნორმოქოლესტერინემიული დედებისგან გაჩენილი შვილების 38%-ს უვითარდება ათეროსკლეროზი, ხოლო 62%-ს არ უვითარდება. ოღონდ ეს გამითარებაც ასაკით იყო შემოზღუდული, ვთქვათ, 50-დან 60 წლის ასაკამდე პერიოდში. ეს სტატისტიკა იყო სარწმუნო. სარწმუნო იყო იმისათვის, რომ დავადგინოთ, თუ ვიცით დედა არის ჰიპერქოლესტერინემიული თუ ნორმოქოლესტერინემიული, ნაყოფი შედის თუ არა ათეროსკლეროზის განვითარების რისკის ჯგუფში. მაგრამ ეს მონაცემები პასუხს ვერ ძლებს, ვერ იძლევა თითოეული ინდივიდისადმი. მაგალითად, რომელიმე ერთი ადამიანი, რომელიც გაჩნდა ჰიპერქოლესტერინემიული დედისაგან, ის რომელია იმ 80%-ია, რომელსაც გაუჩნდება, თუ იმ 20%-ში, რომელსაც არ გაუჩნდება? აი კითხვა, რომელზე პასუხის გაცემაც შეიძლება ყოფილიყო საინტერესო. ეს იყო ერთი მონაცემი და ახლა მეორე, რაც ამას დაემთხვა, დაახლოებით 20 წლის წინ აქტიურად განიხილებოდა ათეროსკლეროზული პროცესების პრენატალურ პერიოდში ინიციაციის თეორია. ესე იგი, ამ თეორიის მომხრეები ამბობდნენ, რომ ჯერ კიდევ მუცლად ყოფნის პერიოდში ბავშვი ვითარდება ის რაღაცა პროცესები, რაც განაპირობებს იმას, რომ მას მომავალში უფრო სარწმუნოდ ჩამოუყალიბდება ათეროსკლეროზი. ამდენად, თითოეული ახალშობილისთვის მნიშვნელოვანია ინდივიდუალური რისკის განსაზღვრა, ანუ იმის დადგენა, თუ სისხლძარღვის სასტარტო მდგომარეობით იწყებს ახალშობილი სიცოცხლეს. მაგრამ როგორ შეიძლება შესწავლილ იქნას ახალშობილის სისხლძარღვები, ხომ? აი ეს პრობლემა წარმოიჭრება. გინდა ორგანიზაციული, გინდა ეთიკური, შეუძლებელია თითქოს ამის გაკეთება. აი ამ დროს წამოჭრილი იქნა ჰიპოთეზა, რომ ჭიპლარის სისხლძარღვების შესწავლით შესაძლებელია შეფასდეს ამ კონკრეტული ნაყოფის სისხლძარღვის მდგომარეობა. რატომ? იმიტომ, რომ ზუსტად ერთი და იგივე წარმოშობისაა ჭიპლარის სისხლძარღვები და ამ ახალშობილის სისხლძარღვები, ერთი და იგივე სისხლი გადის მათში. ეს იყო კვლევა, რომელიც ჩვენთან ჩატარდა მულტიცენტრული ჯგუფის მიერ. მას ხელმძღვანელობდა კარდიოლოგი პროფესორი პავლე მაჭავარიანი და სამშობიარო სახლებში ხდებოდა ამ ჭიპლარების შეგროვება, ცალკე იმ დედებისგან, რომელსაც ჰქონდათ ათეროსკლეროზის სამი ძირითადი ნიშნიდან, ვთქვათ, ორი მაინც და ამ ორში ჰიპერქოლესტერინემია უნდა ყოფილიყო, ვთქვათ, ერთ-ერთი ნიშანი და ბარდებოდა, ასე იგი, ნორმალური მშობიარეებისგან მიღებულ ჭიპლარებს.
აი აქ იყო ეთიკური პრობლემები, მაგალითად, მათი ინფორმირებული თანხმობა, რომ მათ ბიოლოგიურ მასალას ამ შემთხვევაში ჭიპლარს, რომელიც თუნდაძე გადასადლდება და განწირული, ჩვენ გვაძლევენ უფლებას, რომ გამოვიყენოთ მეცნიერული კვლევებისათვის. აღმოჩნდა, რომ პირველ და მეორე ჯგუფების მშობიარეთა ჭიპლარის სიზარღვების ჰისტოლოგიური და იმუნოჰისტოქიმიური კვლევებით არ იქნა ნანახი მათ შორის სხვაობა. ინტიმაში ლიპიდური ჩანართების მიგრირებული მონოციტ მაკროფაგების არსებობის ან აპოლიპოპროტეინ B-ს ექსპრესიის თვალსაზრისით. თითქოს და ამ თეორიამ არ გამართლა. მაგრამ დამატებით მას შესწავლამ, რომელიც ხდებოდა გარკვეული ინტერვენციით, სეროტონინის შემცველი ბურთულების დაფიქსირებით ენდოთელიურ უჯრედების ზედაპირზე, აღმოჩნდა, რომ ეს სეროტონინის შემცველი ბურთულები უმაგრდება ხოლესტერინის შემცველ უბნებს ასეთი დედების ჭიპლარების ენდოთელიოციტების მემბრანებში უფრო ჭარბი იყო ხოლესტერინის შემცველობა. შეიძლება დამკვლევის შედეგის შემდგომი განვითარება, რათა ეს ჰიპოთეზა უკვე სარწმუნოდ დადასტურებულიყო. როგორი კვლევა შეიძლება დაერქვას ამ ჩატარებულ კვლევას? ეს არის ხარისხობრივი რაოდენობრივი ორთავე, დედუქციური ინდუქციური ორთავე ანალიზის მეთოდით იქნა გამოყენებული და ამავე დროს აღწერილობით ინტერვენციული. მინდა სიამოვნებით აღვნიშნო ჩვენი კოლეგის, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორის ზურაბ ბაკაბაძის ნოუ-ჰაუ, წვრილი ნაწლავის ბიოკონტეინერი თავის მყვებავ სიზარღოვან ფეხზე, რომელიც წარმატებით შეიძლება იყოს გამოყენებული, ვთქვათ, ღვიძლის უკმარისობის დროს. თუ ამ კონტეინერს შევავსებთ ღვიძლის უჯრედებით, ან დიაბეტის დროს თუ ამ კონტეინერს შევავსებთ პანკრეასის შესაბამისი უჯრედებით. იმდენად დიდი ინტერესი დაიმსახურა, ვთქვათ, რევიუერებისა ამ კვლევამ, რომ გამოქვეყნდა ისეთ ცნობილ ჟურნალებში, როგორც არის Transplantation და Hepatology. ეს კვლევები იმ შესანიშნავ მისი გუნდის წევრებთან ერთად, რომელთან ერთად ბატონი ზურაბი დღესაც აგრძელებს მუშაობას. ვთქვათ, აი ეს არის კლასიკური ნოუ-ჰაუ იდეაზე დაფუძნებული კვლევა. ნებისმიერ კვლევას ესეც დავიხსენოთ, როგორც დებულება, რომელსაც გვერდს ვერ აუვალთ. ნებისმიერ კვლევას უნდა ახდეს მონაცემთა რაოდენობრივი სტატისტიკური ანალიზი. რატომ? აი ზოგადად ფილოსოფიურად რომ მივუძღოთ ამ საკითხს, მოვლენის დახასიათებას აქვს ორი მხარე: ერთი თვისებრივი, მეორე რაოდენობრივი. თუ რაოდენობრივი მახასიათებელი გვაკლია, მოვლენას სრულად ვერ ვახასიათებთ. რაოდენობრივი დახასიათების მთავარი ინსტრუმენტი ეს არის მათემატიკა. ხოლო მათემატიკა, რომელიც გამოიყენება ბიოსამედიცინო კვლევებში, ეს არის სტატისტიკა, ბიოსამედიცინო სტატისტიკა, სტატისტიკური ანალიზი. ამიტომაც ნებისმიერ კვლევას უნდა ახდეს მონაცემთა რაოდენობრივი ანალიზი. ახლა დავსვათ კითხვა. შეიძლება წარმოვიდგინოთ ისეთი კვლევა, რომელსაც არ ახლავს რაოდენობრივი ანალიზი? თურმე შეიძლება. ოღონდ ეს არის მხოლოდ ნოუ-ჰაუ კვლევა და მხოლოდ თავის საწყის ეტაპზე. თუ ნოუ-ჰაუს ტრანსფორმაცია უნდა მოხდეს ცოდნაში, მაშინ ეს შეუძლებელია რაოდენობრივი ანალიზის გარეშე. მეცნიერების განვითარება ასევე შეუძლებელია სტაბილური და მიზანმიმართული დაფინანსების გარეშე. დაფინანსება შეიძლება თხოულობდეს მეცნიერული ცნობის მოყარეობით აღძრული კვლევა. ეს არის ყველაზე საინტერესო კვლევა, ყველაზე მთავარი კვლევა და ამ საზოგადოების მამოძრაებელი, კულტურის განვითარების მამოძრაებელი კვლევა, მეცნიერული ცნობის მოყარეობაზე დაფუძნებული. ასეთი კვლევები ეფუძნება გამოცდილებას, ინფორმაციულობის ხარისხს, ინტერესს კვლევისთვის აუცილებელი მეთოდებისა და ჩვევების ქონას და ასე შემდეგ. შეიძლება კვლევები ტარდებოდეს ეროვნული სახელმწიფო ინტერესების შესაბამისად. აი მაგალითად, რომელი დაავადება როგორ არის განვითარებული, გავრცელებული საქართველოს ცალკეულ რეგიონში და რა საპრევენციო ღონისძიებებია მისაღები. ეს სამეცნიერო კვლევაა. ოღონდ
მისი დაფინანსება ხდება, იმიტომ რომ ასეთი კლუბის დაფინანსება არის სახელმწიფო ინტერესში, სწორად იქნება ეს მართული. Და არსებობს ასევე დონორი ორგანიზაციების ინტერესების შესაბამისად დაფუძნებული კვლევა. Მაგალითად, რომელიმე ფონდი, რომელიმე დონორი ორგანიზაცია აცხადებს კვლევას მისთვის საინტერესო საკითხზე და აფინანსებს ამ კვლევას. იდეალურია, როდესაც ცნობის მოყვარეობით აღძრული თემატიკა თანხვედრილია ან სახელმწიფო საჭიროებასთან, ან დონორი ორგანიზაციების მიერ შერჩეულ დასაფინანსებელ თემატიკასთან. მაშინ ის ყველაზე მთავარი, ყველაზე მომხიბლავი, რაც მეცნიერებაშია, რჩება შენარჩუნებული და ამავე დროს ხდება მისი დაფინანსებაც. დღეს ჩვენ რაზეც ვისაუბრეთ, ახლა რომ უყურებ ამ განვლილ ეტაპებს ჩვენი ლექციისა, აქ კითხვები მეტი დარჩა, ვიდრე პასუხები. შეიძლება ეს იყოს სწორედ მთავარი არსი ასეთი საუბრებისა. მსმენელებმა სწორად გაიაზრონ პრობლემატიკა, სწორად განსაზღვრონ ის კითხვები, თუნდაც შეკითხვები, რომელიც შეიძლება წამოიჭრას მეცნიერული პროცესის წარმოებასთან, მეცნიერების განვითარებასთან დაკავშირებით. თორემ ცხადი არა თუ ერთ და ორ შეხვედრაში მეცნიერება ისეთი ამოუწურავი თემაა, რომ მთელი ციკლი შეიძლება ჩატარდეს და კითხვები მაინც ბევრად აღემატებოდეს პასუხებს. ანუ არ შეიცვალოს ის, რაც გალაქტიონმა ბრძანა და რითაც დღევანდელი შეხვედრა დაიწყეთ. დიდ სინათლეში ამბობს ჰეგელი, დიდი სინათლის ცისფერ ბადეში ისე ცოტა გასაგებელი, როგორც რომ სულთლად სიწყვდიადეში. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ვისურვებთ ჩამწერებას.